საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ დღეს სოფლის მხარდაჭერის პროგრამის განხორციელება დაიწყო. 26 თებერვლიდან 6 მარტის ჩათვლით ამ პროგრამის ფარგლებში ქვეყნის ყველა სოფელში სოფლის კრებების ჩატარდება, სადაც მოსახლეობა ერთობლივად განიხილავს ადგილობრივ პრობლემებს და განხილვის შემდეგ თავად მიიღებს გადაწყვეტილება სამინისტროს მიერ გამოყოფილი თანხები თუ რა პრობლემის მოგვარებას უნდა მოხმართეს. Სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში წარსწყებულის მუნიციპალიტეტს 433.685 ლარი აქვს გამოყოფილი, რომელიც თემების მიხედვით არის გადანაწილებული. Აქედან 79000 ლარი საწირის თემისთვის არის განკუთვნილი, ხოლო უშუალო სოფელ საწირეზე 16617 ლარია გამოყოფილი, სადაც დღეს აღნიშნული პროგრამის ფარგლებში სოფლის კრება გაიმართა. Საწირეში გამართულ კრებას თემის რწმუნებულთან ერთად ყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე თამაზ კუბლაშვილი და კოალიცია ქართული ოცნების ადგილობრივი ორგანიზაციის თავმჯდომარე ამირან ქარქაშაძე ესწრებოდნენ. Vinjelet, imaze tu rogor unda daiharjos es puli, unda ipos gamchirvale, chartulia sopeli shigri, archevulia sainciativu jupi da usualu sainciativu jupi, programi shesulebis periodchi nebulobs munatsileobas. Am samushaobis shesulebisatvis da. Amase ertat qvelaperi ari kontrolze aqvanili. Ak ar sheizleba ro vinme ragas gadaukhios, ragas ido is khuti katsi vins archevulia. Ეს აკონტროლებს თავიდან ბოლომდე, რა თქმა უნდა, მე პირადად ვარ ბაქსაკვეში კიდე ჩართული და ყველაფერი ხდება გამჭვირვალე. ასე მოხდა გასულ წელშიდაც, ასე ხდება წელსაც. Მე ახლა ეს გზა ვირჩიე და ამ გზით ვიყოფი გადასვლა. შეიძლებოდა სხვა გზითაც გაკეთებულიყოს პროგრამები, მაგრამ ყველაზე სწორი გზა და კანონიც ამას ითხოვს და ვიყოფი კანონიერად. Შეხვედრა სოფლის აქტივშორის ცხარე კამათის ფონზე წარიმართა და რამდენიმე პრიორიტეტული საკითხი გამოიკვეთა. Მათ შორის იყო წისქვილის განათების, გზისა და წყლის პრობლემების მოგვარება და ასევე სოფლის სასაფლაოს გაფართოება და სასაფლაომდე მისასვლელი გზის შეკეთება. Ქუჩაში გვინდა აუცილებლად წისქვილი უნდა დაიხუროს. Არის რამდენიმე გლეხი, ის მთელი სოფლისა ის წისქვილი და არ არის გადახურული, შეგვიერთდა, მაგრამ არ იყო საშუალება, რომ მას ყოფილიყო, ეს წყალი არის აუცილებელი. უნდა გარემოდეთ ეს ბასენი ისე, რომ ყველას მოგჭამ. 10 ოჯახი ვართ, ვუწყლოთ არჩენილი, რომ ჩვენმა წინაპარმა დააშავა, არ შემოიყვანა ეს წყალი და ჩვენ ახლა არ გვაძლევენ. უნდა გაკეთოს გალბატონო გენაცვალე, ის სასაფლაო არის საცოდავდგეში, ეს შეიძლება ჩვენ სოფელში ყველა მოსახლე ჯასავრაკი ხო ახლა გარა საძირცებს ვიცხოვროთ პირველში გვაქვს მოსაგვარებელი და დანარჩენი არაფერი არაა პრობლემა დანარჩენი მოუმართოს მართავდაობას რაც გაგვინა ეგერა რომ შევიდოს ბეტონური ვეისხას შეიღობოს და სინათლე ევიდოს ეს საჭიროები გადგეს და სინათლე იყოს და ვიხმართ ნორმალურად ჭიშკრები გაკეთდეს და რამე ამაა აღსანიშნავია რომ სოფლის მხარდაჭერის პროგრამა მუნიციპალიტეტში უკვე მე-6 წელია ხორციელდება